ზოგადი უნარების ვერბალური ნაწილის ზოგიერთ დავალებას შესაძლოა მეხუთე სავარაუდო პასუხი დაემატოს. როგორც თელავის ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრის კოორდინატორი ნუნუ ასათაშვილი აცხადებს, აღნიშნული სიახლე აბიტურიენტის მიერ სწორი პასუხის ბრმად შემოხაზვის ალბათობის შემცირებით არის განპირობებული. მისივე განმარტებით მეხუთე სავარაუდო პასუხი შესაძლოა ანალოგიის ტიპის დავალებებსა და ლოგიკას დაემატოს. წინადადების შევსება და წაკითხული ტექსტის გააზრებასთან დაკავშირებულ დავალებებს კი სავარაუდო პასუხი არ დაემატება. აღნიშნულ ცვლილებასთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილება იანვრის ბოლოს გახდება ცნობილი. ფიქრობ, რომ შესაძლებელია იყოს, იმიტომ რომ ალბათ გაკეთდა ამაზე გამოკვლევა, გაკეთდა ანალიზები და დასკვნის შესაბამისად გააკეთეს ასეთი განცხადება, რომ შესაძლებელია დაემატოს. არის აბიტურიენტთა ნაწილი ნამდვილად, რომელიც ბრმად აკეთებს, აღნიშნებს და ესევე გამოდის ხოლმე მერე სექტორებიდან, ასე ვთქვათ. ის ბავშვები, ვინც ნამდვილად აზროვნებენ, ფიქრობენ, შესაძლებელია ხოლმე მათ უფრო დაბალი ქულები მიიღონ აქედან გამომდინარე.